გამარჯობათ მეგობრებო, დიახ, მე ეიქე ვარ და დღევანდელ ვიდეოში გადავიღებთ Minecraft-ის მესამე ეპიზოდს. ასევე, წინა ეპიზოდზე დამიწერეს ორმა ადამიანმა, დაჩი ხოსიშვილმა და ბარბარე ბანიმ, რომ წადი და ფუტკრები გაიყოლე და დიდი ბეისი ააშენეო. თან გულებით დამიწერა ბარბარე ბანიმ. დაჩი ხოსიშვილმა კიდე დამიწერა, ფუტკარი გაიყოლე და შენც წადიო. და ასევე მოკლედ მე გადავაწყვეტა წავიყოლებ თუ არა ფუტკრებს და ბეისს ავაშენებ თუ არა და მოდი დავიწყოთ თამაში. My Hardcore 2 და დაველოდოთ. მოკლედ მეგობრებო, შევედით და მოკლედ ვა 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 ჭედავს ცოტა ცოტა. ზდაროვა ძმა, როგორა ხარ? ჰაჰა, ვერ შემოხვალ ჩემს თივის სახლში. დებილო. კაი. მოკლედ, ეს თივის სახლი უნდა დავანგრიოთ. გავიყოლოთ ფუტკარი, დაბლა რო ცხოვრობს და ეს ზომბი როგორღაც უნდა მოვიშუროთ. დედი აქედან. ფუ ჯეკა. ფუჯ! ეგ არის. აუ, თან ღამეა, მოდი დავიძინოთ ბარემ. და დილაზე გავაკეთოთ ყველაფერი. ეგ არის, ესე. კაი, მოდი ამას გავტეხავ ესე, რომ ეხა რამე კრიპერი არ დამადგეს თავზე და ეს ფუტკარი მთელი წვალებითა და ყველაფრით უნდა წავიყვანო ეხლა. ვა, ეს ლავა აღარ მახსოვდა. იმდენი ხანი, 4 დღე გავიდა ვიდეო რა არ დამიდია და აქ ეს ხეები რო ჩამოვჭერი, დაყარა რაღაცები, კაია მაინც. იქით ენდერ კაცია. სამბლოკიანი. და კაი, მოდი აი ეგ რაც არის ავიღოთ, ესენი მოვჭრათ. კაი, ესენი მოვტეხეთ და ეხლა ეს სახლიც უნდა დავანგრიოთ ჩვენი აშენებული, მაგრამ ესე ამას მოვტეხავ უფრო სწრაფად მოტეხდება. თან efficiency აქვს და მალე მოტეხავს. მოდი სანამ წავალთ ხორცებს შევწვავ, რებიც მოვინადირე. ესენი. ესე. ამას დავანგრევ მანამდე. ესე. ეს ასე, ლოგინი. ეს სკივრიც. აუ, რამდენი რაღაცა, ეხლა გაიგე რა უნდა ჩავაწყო. კაი, სკივრი ჩავდოთ. ამებს ჩავყევ ყველაფერს ბანდილში. ესე. ეს საჭმელი დამჭირდება და აქ ესე იყოს. საწოლი არ მგონია ჩავიდეს, მაგრამ აი ამას ჩავდებ. იმედსაც ჩავყრი. ამასაც. ამასაც ისე. აუ, სავსეა უკვე. კაი. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდებით. კაი, მოდით გავაგრძელოთ. ეს სავსე მქონია. მოიცადეთ ეხლა დავახარისხებ ყველაფერს. ეს ხეები მანდ იყოს. ამებს ჩავყრი ესე. აი ეხლა მთლიანად არის სავსე. ბოდიშით მეგობრებო, ცოტა ხანი წასვლა მომიწია, იმიტომ რომ ჩემმა ოჯახის წევრებმა რაღაცეები დაამავალეს და ასე რომ გავაგრძელოთ ისევ რა, ყველაფერი. აუ, დაღამდა, მაგრამ დავიძინეთ, არა უშოარა. რაც მთავარია, სწოლი გვაქვს. ესე. მოვტეხოთ და გზაში იმედია, რომ ცუდი არაფერი არ გვატყდება და ო, გაწყდა. ოქროს რაღაცა იყო და ოქროს რაღაცა იყო, ხო? და გატყდებოდა, აბა რას იზავდა? საჭმელი მანდ იყოს მაინც და ეს ფუტკარი ეხა რამე ყვავილი უნდა ავიღო, რომ ვაჭამოთ. <laughs> მოდი ავიღოთ ეს ყვავილი ავიღოთ. და მთელი ეს დრო უნდა მქონდეს ეს ყვავილი ამოღებული ხელში. დავბრუნდი მეგობრებო ისევ და მოდი ეხა ესენც შეიცვა უკვე საჭმელი და ეხა თან. ესეც თუ წყალი იქნება, ეს უნდა დავდგა. თან ფუტკარს უნდა მივხედო, თან ისა, თან ისა. არ ვიცი, კაი, მოჭროთ ესეც. ავიღოთ ჩვენი დაზგა. რა გადავაგდო, რაღა უნდა გადავყარო ერთი. ეს ქვიშა რაც მინდა. და ეს ნახშირები კიდე შეიძლება ჰა გამომადგეს. მაგრამ კაი, არ მინდა, არ მინდა ეგ ნახშირები. ავაგებთ. ფუტკარო, როგორ ხარ, როგორ ხარ? წამოდი ეხლა სხვაგან მივდივართ ჩვენ. წამო აქეთ. აქეთ. წამო, სწრაფად წამოდი. არ ჩამომრჩე, მივდივართ. ძალიან სწრაფად უნდა წავიდეთ. წამო. მე მგონი ოკეანის გადაცურა მოგვიწევს. და ასე რომ მოდი აქ! მოდი აქ! სად? კაი. წაყვანა გადაიდო მორჩა. იქ ვიპოვით სხვა ფუტკარს. რა ვქნათ მეგობრებო, შევიდა უკვე სახლი იპოვა. ჩვენ სახლი ვაფშე არა გვაქვს. თივის სახლი გვქონდა ისიც ერთი. კაი, მოდი ეხლა ვიაროთ სწორედ სანამ ჩვეულებრივ მიწას არ ვიპოვით. მოკლედ მეგობრებო, მოვედით ჩვენს დანიშნულების წერტილზე. სიმართლე გითხრათ, აი მალევე მივედით, არ იყო ძალიან ეგეთი შორი. მოდი ამას ავიღებ. მოდი აქ. მოდი აქ, შენ ჩემი ხარ, განასხვისი. მოდი აქ. ვა, რა კაია, იქით გატეხილი პორტალი, რა კაია. კიდე რაღაცეები გვექნება. აუ, იმედია, ესეც არ არის კუნძული რა. მინდა რომ დავბანაკდე ეხა ნორმალურად. აბა ერთი ვნახოთ რა იქნება ერთი ამ პორტალში. ოქროც მაღლა არის. ვა! ვა, არმორი. ამჯარი იგივე. კაია, მომწონს. ფეხსაცმელები. ბაჩიები გვაქვს. რა კაია? რკინის ნატეხები, ოქროს ნატეხები. ესენი ისე რაც იყო და silk touch-ია ეს კაია. რატომღაც. მოდი ამას დავტოვებ მანდ და ეს რა მინდა ვაფშე? ლოგინი მაქვს უკვე. და ამას მერე მოვტეხავ, არ ვიცი ეხა აქ დავბანაკდე, სად წავიდე ერთი. მთელი 7 დღეა სახლი არა მაქვს. აი გაგონილა ეგეთი რაღაცა? აბა ერთი გადავხედოთ პერიმეტრზე. თითქოს კაი ადგილია, არ არის ძალიან ეგეთი ცუდიც. იმედია ეხა რომ კარგ რაღაცას ავაშენებთ ნორმალურს. უკვე წარმომიდგენია რაღაცეები. იქით ფერმები, აქ მილიონ რაღაცა. აქ ხო არა ვაფშე, ნახე რა კაი შემაღლებული წერტილია. და აქ რო რამე მიწით, იქითკენ. მაგრამ იქ ის მე მგონი ქვებია. არა? არა, კაია. თან აქ წყალიც არის, მაგრამ აქ მაღაროა, ხო? არა, პროსტა უბრალოდ წყალია. შეიძლება აქ დავბანაკე, იმიტომ რომ იმედია კუნძული არ არის, არ მითხარი რომ არ არის კუნძული. პატარა თუ დიდი კუნძული იქნება კიდევ ხო, მაგრამ ეხა თან ადგილიც მინდა მოძებნო კარგ ადგილი, ვიპოვო რომ აი მაღალოც აქ არის. ლავაც აქ გვაქვს. არა, ეს კაი ადგილია. ზუსტად კაი ადგილია. დაბლა იქ ოქრო იქ რო არ. მე მგონი ნახშირია და რაღაცა. ასე რომ მეგობრებო, რამე შეიდერები ხო არ გადმოვწერო და ჩავტვირთო. ერთი შეიდერი არა, მაგრამ ერთი ანიმაცია მაქვს ჩატვირთული საჭმლის ჭამის ანიმაცია რა. როცა ჭამ ანიმაცია თუ როგორ მიირთმევ რა. და ეგ რამე ტყუილში ხო არ არის ჰარდქორს როცა იღებენ ხოლმე. არ ვიცი. დავამატო? მითხარით კომენტარებში. აი, მართლა კაი ადგილია. მართლა კაი ადგილია. აი იქით. უკვე კაი ადგილი დავინახე. დროზე. აუ, ეხლა აქ დრაუნი არ შეშლეს. აი აქ. აი აქ რა კარგი ადგილია, პროსტა აი იქ მიწას მოვალამაზებ. მაგრამ მერე წყალთან ახლოს ვიქნები და უფრო დიდი ბაზა მინდა ავაშენო. მოკლედ შევჯერდები ერთ რაღაცაზე მეგობრებო და დავბრუნდები რა. მეგობრებო, თქვი თუ არა რომ ადგილზე უნდა შევჯერდე მე. აა ხო მეგობრებო, ასევე ჩემი education-ი გავანახლე 1.26-ზე და ძალიან კაია, აი მაგარი რაღაცები დაემატა და რო თქვი რომ შევჯერდები მეთქი რაღაცაზე, ეგრევე ბუმ. სოფელი გაიჩითა. რამხელა სოფელია? ერთი ის ქანდაკება თუ რაც არის. კარტოფილები გვაქვს. თივა გვაქვს, რა კაია. არა, აქ ბანაკებები, არ მაინტერესებს. მე აქ ვრჩები. მომიც, სწრაფად. წავედი, მორჩა. აქ. ამაყინი! ადი იქ. ეგ არის, სულ, ვიძინებ. შენ სახლში ვიძინებ, არ მაინტერესებს მაგრამ. ვერ ვნახავ ერთი რაში რას გამიცვლი მეგობარო. აბა სად წახვედი? თითქოს აქ დაგინახე. მომატყუე. აქ იქ სახლში წავიდე. მოდი. მოდი, სკივრი არ ჩამიხედია რა არის. ვა, ბანდლი გვაქვს, კარგია. ემერალდებიც. კაი ბარაქიანი სოფელია. მეორე უკვე. ბარაქიანი სოფელი ნომერ 2. კარგი ადგილია. ვები სოცხალთ. აქ არა, არ მოიყვანო. მოსავალი არ მომიყვანო. არ მოიყვანო, წედი გვერდზე. მოკლედ გავაგრძელოთ მეგობრებო. ამებს ავიღებ კარტოფილებს. არ გაუნაწილებ საწყალსოფლელებს. ვა, poison რაღაცა, არა, მომეცი ეგეც დამჭირდება. მომეცი, სულ ყველაფერი მომეცი რაც ამ სოფელშია. მომეცი. რამდენია? არა, აღარსად აღარ მივდივარ. პირდაპირ აქ ვრჩები კონკრეტულ წერტილში. თივები. რამდენი თივა? ოპ. ო. მოდი აქა. გამარჯობა დიდო გოლემო. შენ იქნები ნომერ მეორე გოლემი, რომელსაც ეხლა მოკლავ. გავრისკო? თვითი მოკლა, მოდი თივით მოკლავ. ოღონდ დაგარტყა. არ მომკლა. ვაიმე. ალბათ მეგობრებო, იცით წინა გოლემმა რამ იყო? რამის მომკლა? არა, არ მომკლა, გადი. ფუ, ჯეკა. ერთი ბლოკი ჩამოვალ, არ მომკლა. ო. აჰა, ეგრევე. რამდენი წამი იყო მეგობრებო, დამიწერეთ კომენტარებში. ყველაზე სწრაფი გოლემის მოკვლა. და რაღა გავაკეთო? კიდე იქით არის რამე? არა მგონია. მაგრამ მოიცა რამდენი სახლია? 1 2 3 4. ოთხი სახლია? თუ იქ კი კიდე დაბლა არის. აუ მომშივდა, მომშივდა, მომშივდა. გამოდი ამ სტაფილოებს შეჭამ. სტაფილო ბევრს არაფერს არ გვიშობენ, მაგრამ მაინც ლომად გვაქვს და საჭიროა რა. ძალიან მაგარი ადგილია უკვე, ადგილი ვიპოვეთ. მეგობრებო. აა, შენ. აქაც თივა ამებს არ გამოვტოვებ, შანსიც არ არის ძმო. Nope. მაიდა, მაიდა, მაიდა. მაიდა, მაიდა, მაიდა. ამაში რა აქ რა არის? არაფერი განსაკუთრებული. აქ რა არის? განსაკუთრებული არაფერი. აქ რა არის? ყვითელი ლეგვინი. ის რა პატარა აა, პატარა ქათამი, ვაიმე, მოდი აქ. მოკლავ. კაი, მოდი არ მოკლავ. მოდი ეხლა კეთილი ვიქნები, აღარ მოკლავ ცხოველებს. კაი, მანდ იყოს გავუშვათ, ცოდოა. დედამისი გამიბრაზებოდა, დამარტყავდა და გადამაგდებდა ლავაში. მაგრამ აქ ლავა არ არის. მოკლედ კაია. ბევრი ტყე რო ცუდია, იმიტომ რომ მართლა ბევრი რაღაცა ავიღეთ. იქით თივები, იქით ისინი, იქით ესენი. და მოდი ეხლა ადგილზე შევჯერდები, თუ სად ავაშენო ჩემი ადგილი. და სახლი სად ავაშენო, მოიცე? გავტეხოთ ეს. აუ, ბანდლი ხომ აქვს? ამაში ჩავაწყობ რაღაცეებს. ეს ყვავილი რაც მინდა, ამას ჩავდებ ამაში. ამას ჩავდებ. ამას, ამას, ამასაც, ამასაც. კიდე რა ჩავდო? ამას, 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 ამას. და კიდე რა? ამას ავიღებ. და ეს ყვავილი არ მინდა. არ მინდა ეს ყვავილი. კაი, ეხლა უკვე კარგი ადგილი უნდა მოვძებნოთ. ვა! ბიჭო, გული გამისკდა. რანაირი ოღონდ ადგილია იმენა. შეიძლება მიწა გამოგეცალოს ქვემოდან ეგრევე და მოკვდე. რანაირი ადგილია. მაგრამ მაინც კაი ადგილია, უკვე წარმომიდგენია რეებს გავაკეთებ. აი მეგობრებო, თქვენთან ერთად რეები გელოდებათ. ბევრი რაღაცეები ვიცი და კაი, მოკლედ. სად ავაშენო სახლი, ვფიქრობ? აი სადმე მინდა ის ადგილას, რომ აი ყველაფერს გადმოყურებ. აგე იქიდან. იქით. მთელ ყველაფერს გადმოყურებ იქით. თუ გორა არის, შეიძლება ზემოდანვე გავაკეთო ეგ ყველაფერი. გორაა ხო, ჩვეულებრივად? თუ გორაა, გორაზე ავაშენებ დიდ სახლს. გორა კი არის და რაღაცა, მაგრამ მაინც არ მინდა რომ აქ ავაშენო მაგ ხელა გორაზე. ვა, გაჭედა. გაჭედა. მოდი, აი სადმე ისეთ ადგილას ავაშენებ, სადაც უფრო დიდი ადგილი იქნება და ანუ ამ ასეთი სარბენი არ მექნება რა მთელი ეს დრო. აი ახლა მართლა კუთხეში არ მინდა. აი შუაში რო იყოს ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ანუ გარშემო რო ბევრი რაღაცები იქნება და რაღაცა პირდაპირ შუაში მიხვალ, აღარ მოგიწევს სადღაც ჯანდაბაში წასვლა. და მოდი ვფიქრობ, რომ აი აქ გავაკეთოთ. რა უჭირს? აი ამას გავასწორებ მომდევნო ეპიზოდში და სახლი იქნება. კაი, მოდი ახლა ცოტა ხან დაბლა ჩავთხრი აქ. ჯერჯერობით base გავაკეთებ და მოდი გამოთხაროთ. ესე. ესე. ჩირაღდანი. ესე. და მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო ეს ეპიზოდი, იმედია მოგვეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოტოვოთ ჩემი მეოთხე ეპიზოდი და დროებით..